ესა დოში შეფერხებულია მათი წინსვლა. თან ჰაესაცინაუნდე გოდანადგარები ზეუ გვა შეფერხებია. იოსება შევიდა უზურპოს ქალაქერატლეს დაყვა იქენა სახელმწიფო სამოქმედო გეგმა, რომელსაც ველოდებოდით და დასახლებულ პუნქტ ერეკლეს. ამ დროისაც მოწინააღმდეგე თავის დასახლებულ შეიძლება ბატონია. ხარი დაუჭირა მერბილებს სინკავ. რაღაფერ ბოლოს მოწინააღმდეგის დათამაშება ეს სისტემაში თავმოყრის რაიონი. და შეიძლება აზნესამა აზანის მიმართულებაზე synchronization issues because they were so proactive. Captain and the fire support officer were extremely proactive in their That's why is ლოჯისტიკის მომარაგებასთან დაკავშირებით, ცენტრალურ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ის თვალსაზრისით და შეიძლება ისიც არგუმენტირებულია. უზრუნველყო მოწინააღმდეგის ეს დასრულდა პირველი ქვეითი ბრიგადის სამეთაურო საშტაბო სწავლება ბასიანი 2021. სწავლება გაიმართა სრულად ნატოს და ნატო საქართველოს ცნებისა და შეფასების ცენტრში და შესრულდა ყველა ის სასწავლო დავალება, რომელიც გამოვლენილი იყო დაგეგმარების განმავლობაში. პირველი ქვეითი ბრიგადის შტაბმა წარმატებით გაართვა თავი ყველა იმ დავალებას, რომელიც აუცილებელი არის საბრძოლო ამოცანების შესრულებისათვის.